მე ვარ ლუკა ელოშვილი, ვარ 12 წლის. იმიტომ გამიჩნდა ინტერესი ბიბლიის, რომ მაინტერესებდა რა ხდებოდა აქ. ამიტომაც მე გავიცანი ადამიანი, რომელიც მუშაობდა აქ და უბრალოდ მას დავეკონტაქტე და აქ შემომიყვანა. ესე და თანდათან დავიწყე აქ დახმარება და მუშაობა ხალხის. Ro დავიწყე თანდათან ხან ხიარულობდით ერთად, ხან ხალხს ვეხმარებოდით წიგნების მოძებნაში თუ ამა თუ იმ ნივთის მოძებნაში. მე ვარ ნათია გუნდიშვილი, ლუკას დედა. ლუკა ძალიან ხშირად მოდიოდა ამ სივრცეში. Მოსწონდა ძალიან აქაურობა, მათემატიკაზე და მოსამზადებლად დადიოდა ახლოს, ყოველ საღამოს შემდეგ მოდიოდა აქ და რამოდენიმე საათით ჩერდებოდა აქ. თავიდან რომ გითხრა რომ მუშაობა დაიწყო აქ, რა თქმა უნდა არ დავიჯერეთ, გაგვიკვირდა ძალიან. მაგრამ დროთა განმავლობაში მე მივხვდით ბეიჯი მოიტანა რაღაცა, ყვებოდა ამბებს როგორ ეხმარებოდა აქ მომუშავე პერსონალს, მომხმარებელს და ნუ თავისთავად მხარი დაუჭირეთ ამ გადაწყვეტილებაში. ლუკა არ არის ჩვენთვის უცხო პიროვნება, იმიტომ რომ ჩვენთან ძალიან ხშირად დადის, ეცნობა მხატვრულ ლიტერატურას და ძალიან მოსწონს ჩვენთან ურთიერთობა, რა თქმა უნდა ჩვენც. ამ სექტემბერს თვითონ გამოთქვა სურვილი დაგხმარებოდა, იმიტომ რომ იყო ძალიან ბევრი ხალხი. ცოტა არ იყოს გამიკვირდა, იმიტომ რომ მსგავსი შემთხვევა არ ყოფილა ჩვენთან. ესე რომ თავისი სურვილით გამოეთქვას ჩვენი დახმარება არასრულწლოვანს. მომხმარებლები იყვნენ ძალიან გაკვირვებულები, იმიტომ რომ ბევრს არ ეჩერა და არ ეგონა რომ ნამდვილად ჩვენი თანამშრომელი იყო თუნდაც დროებით, თუმცა იყვნენ ძალიან კმაყოფილები ლუკას მომსახურეობით. მადლობა ლუკა შენ, გუნდის სახელით და ბიბლიის სახელით, იმიტომ რომ ძალიან დაგვეხმარე, ძალიან ბევრი წარმატებები შენ.